ნევარჩი რასანგირაძე, ევროკავშირის დაფინანსების სწავლობდი ბელგიაში, ანტვერპენის უნივერსიტეტში. მე ვარ თათია როგავა, ევროკავშირის დაფინანსების სწავლობდი გერმანიაში, ფრიდრიხ შილერის უნივერსიტეტში. მე ვარ გურამ სკიალაძე, ევროკავშირის დაფინანსების სწავლობდი ბულგარეთში, სოფიას უნივერსიტეტში. მე ვარ მარიამ ჯიბიბაძე, ევროკავშირის დაფინანსების სწავლობდი სლოვაკეთში, კომენიუსის უნივერსიტეტში. 2007 წლიდან დღემდე ევროკავშირის დაფინანსებით 2000-მდე ქართველმა სტუდენტმა ისწავლა ევროპაში. ძალა ევროპაშია.